ეს დაძმა ნიჭიერში კახეთიდან ჩამოვიდა. მათი ასაკისთვის ძალიან უცნაურად გამოიყურებიან. ჯერჯერობით რთულია მიხვდე, რას გააკეთებენ ისინი სცენაზე. ჩვენ ვართ 2015 წლის დაძმა. და ჩანაფიქში? ან როგორც გაცვიათ იმ მიხოთამარა. მიხოთამარა. საი ნახარ? საგარჯოს რაიონი სოფელი შივლიანი. მერე. ხოთ. გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. თქვენი თავი წარმოგვიდგინეთ. ელენე და გიორგი ჭამიაშვილები. დაძმანი ხართ? კი. ძალიან სასიამოვნო. რას წარმოგვიდგენთ? არის სკეჩი და შემდეგ ცეკვა. სად აკეთებთ ხოლმე ამას? რა, სადმე წრეზე დადიხართ? აა, სახლში. სკეჩის წრე არის. ო, სკეჩის წრე? აბა, გამაგდით და დაიწყეთ. ხო. მადლობთ. გაჩა, გაიარე კაცო. შენ ახლა შხარ არ მოგდე. შენ მან ჩარვალი გაისწორე. ზეგაცო. წამოდი შობელძაღლებს აბავი, ვინმე მაინც აკითხოთ. ეგე შენი გაზრდილი გოგოები, ტყვიო გინდა ტყვიო სუფში. აკეთ მამხედე კაცო, შეშლილი ხო არა ხარ, ჰა? შერებს მიედე მეედები, აგრევ შენამც მოგხვედრია ცხელი ტყვიო. დეგაცო, აბა ერთი შავამხედე, გილები აჩაბაჩა ხურა მაქიკული. ის გაჩა კაცო, გაიც გაიარე, ჰა? გადმოიგე დეგაცო ფეხი, წღან შაქროი მეუნო და გოგოები კაჩკაზე ისხედა დისკო ტანცოზე მიდიოდნენო და ყოველთვის რაღაცა დისკოები სადაა? მე რა ვიცი ხა? წავიდეთ და ვიპოვით. წამოვიდე კაცო, მივაგნებ. დიკაცო. ეს შენი გოგოები არ არიან? იქა, ეგეთები საიდან გაისწავლე? რაგიქვის დიკაცო, ჩვენ ახალგაზრდები არ ვიყავით? მოდი ხა, ჩვენ კი ვერ გავიხსენებთ ახალგაზრდობაა? გაზმორები დაწყებულა ეს მოძრაობები. ჟური ასეთი ხოლმე მე ძალიან კარგ ხასიათზე დაგვაყენეთ. ცეკვით კარგად ცეკვავთ. ამბავიც გაგვაგებინეთ. ამიტომ მე პირადად ძალიან მომეწონა თქვენი გამოსვლა. მადლობთ. თავიდან რომ დაიწყეთ. რაღაც სკეპტიკურად განვეწყე და ვაპირებდი არას თქმას, მაგრამ იმდენად ორიგინალური ნომერი ნახე, რომ აი მართლა სასიამოვნოდ გაოცებული ვარ და გიორგი განსაკუთრებით ძალიან ნიჭიერია. ელოდით ამ შედეგს. თავიდან რომ დაიჯერე, არა ხო არც მე. მე მოკლედ ვიტყვი, რომ აი სრულიად უნიკალურები ხართ და მე მგონი თქვა, თავის საბოლოო განაცხადება იყო. კი. კი. ინტერნეტ გავეცეთ რა კი. სამი, სამი კიგარ. სამი სამი კიგარ. ეხლა აბა შემდეგ ტურში გალოდებით. მადლობთ. კახურმა დისკოტეკამ მოწონება დაიმსახურა. დაიმსახურა.